ის რეპეტიციების დროს უშუალოდ ხდება შენი პარტნიორი, ისე აჩვენებს მსახიობს რა უნდა მისგან. ეს არის უკიდურესი ნოტარცა სცენაზე ამოდის, იმიტომ რომ ესე იგი ცოტათი ბრაზობს, რომ ვერ გაგაგებინა და ესე იგი უნდა ადგეს და გაჩვენოს ეს ყველაფერი. მაგრამ იმდენად გენიალურად აკეთებს, რომ ეხა უკვე ძალიან ხშირად ვუყურებთ მობილურებით ამ ყველაფერს. როდესაც რეჟისორზე ამბობენ გენიალური, უდიდესი, უნიჭერესი და მასთან ვთქვათ იგივე რაღაც მთავარი როლების შესრულება, ეს იოლი არ არის. იოლი იყო მაშინ, როდესაც ჩვენ თითქმის თანატოლები ვართ და თითქმის ერთად დავიწყეთ მუშაობა რუსთაველის თეატრში და ძიების პროცესი იყო, თვით დამკვიდრების პროცესი იყო. მერე უკვე, როდესაც რობიკო დადგა ისეთ პედესტალზე, მე პირადად გამიჭირდა. მეტი პასუხისმგებლობა წამოვიდა. ამიტომაც არის მასთან ყოველთვის, იცით, ძალიან მინდა, მაგრამ ყოველთვის მეშინია ხოლმე. აი ყველაზე მეტად რა მხიბლავს, ისეთ და რა მაოცებს და ყოველჯერზე ველი, აი ამ დაკვირვებას. აი როგორ ირჩევს პიესას? ძალიან მაგრად გძნობს დროს. გძნობს, იმიტომ რომ არის საოცრად ყურადღებიანი დროის მიმართ. რა შეიცვალა მასში, ახლა რო გითხრათ, ჯერ ერთი უფრო რბილი გახდა. მან იცის, როდის დაგანებოს თავი, ნუ აი ეს იცის უმაღლეს დონეზე.